მთელი მისი ცხოვრება. მას ამისთვის ამზადებდა. ის ყველაზე მაღალ შემოსავლიანი პროექტის უკანასკნელი სერია. ფილმი, რომელიც აუცილებლად დიდ ეკრანზე უნდა ნახოთ. კინო რუსთაველში, ამირანში და რუსთავში. უკანასკნელი ბრძოლა. მსოფლიო ფენომენის ეპიკური დასასრული. სადაც მხოლოდ ერთი უნდა გადარჩეს. მსოფლიო პრემიერა. 14 ივლისს. ყველაფერი სრულდება იქ, სადაც დაიწყო. ჰარი პოტერი და სიკვდილის საჩუქრები. პირველად 3D-ში.